Festivalul programa Hudgezie, care a dat ilebulis, ored Android Ganmalo, bași și a pasiv singli seli maurebeli, tanamedrove cartulic inosau, kete suahom, hadrul, documentul, tamuklemetrajian filmeps, cartulic inoclasicis margarit epseda, zoli ședevrevis artgeniu nimușeps. Kino ჩვენებები მოეწყობა ლონდონის ხელოვნების ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტულ ცენტრში, Riverside Studios 200 ადგილიან დარბაზში. Წელს წარმოდგენილი იქნება 16 ფილმი. Იწყებთ მაგალითად ვასილ ამაშუკელის 1907 წელს გადაღებული დოკუმენტური ფილმით ნავთობის ამოღება, რომელიც ბახოშია გადაღებული. ლონდონის პროგრამაში ჩვენები იქნება არაერთ ფესტივალზე გამარჯვებული თინათინ გურჩიანის ფილმი მანქანა, რომელიც ყველაფერს გააქროს. ინგლისელი მაყურებელი ხილავს ტიტულოვანი რუსუდან ჭონია სურათსაც გაიღიმეთ. ფესტივალზე წარმოდგენილია ნანა ჯანელიძის ფილმის სახელწოდებით ნეტავიკ თეატრი არის, რომელიც კახი კავსაძის ცხოვრებას გადმოსცემს. მოეწყობა რეჟისორ გიორგი ლევაშოვ თუმანიშვილის სურათის პრემიერაც. Ჩვენი ფილმი ლონდონში უკვე იყო და გამოიმარჯვა კიდე ზაფხულში და ქართველი მაყურებლის გარკვეულმა ნაწილმა უკვე ნახა, მაგრამ მიხარია, რომ სპეციალურ ჩარჩოებში მოექცევა, ქართული რეტროსპექტივის ფარგლებში იქნება ნაჩვენები და ძალიან მიხარია, რომ მივიღებ ასევე მონაწილეობა დისკუსიაში ქალების შესახებ ქართულ კინემატოგრაფში თანამედროვე დღის შესახებ. დღეს მივდივარ მარსელში, სადაც ჩემი ფილმი ხსნის მარსელში ფესტივალს, ამის შემდეგ ორ დღეში მივდივარ ბრიუსელში, სადაც ასევე ჩემი ფილმი ხსნის ფესტივალს და შემდეგ არის ლონდონი. ინგლისში ფილმი უკვე ნაჩვენები იყო ედინბურგის ფესტივალზე, ფიქრობ ერთ-ერთი საუკეთესო მაყურებელი იყო ედინბურგში და კრიტიკაც ძალიან კარგი იყო და ინტერესებაც ფილმის მერე ძალიან სერიოზული იყო. ფესტივალის ფარგლებში ქართული კინოკლასიკიდან ელდა შენგელაიას, ოთარიო სელიანის, დავით რონდელისა და კოტე მიქაბერიძის ფილმების ჩვენებებიცაა დაგეგმილი. საფესტივალო განრიგში გაწერილია ელდა შენგელაიას 80 წლის საიუბილეო თარიღის აღნიშვნა. ქართული ფილმების ფესტივალი კინოში ასახული ცხოვრება ინგლისის დედაქალაქში 26 სექტემბერს დაიწყება და 2 ოქტომბერს დასრულდება.